გამოშვება კურსორის სტუდიაში სოფო კორტავა მუშაობს. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები 15 ივნის გაიმართება. ფოთის 70-ე საოლქოს არჩევნო კომისია მუშაობას შეუდგა. საოლქოს ახალი თავმჯდომარე ყავს. ჯანო კვაშელავას სალომე როდუნაიემ ჩაანაცვლა. იგი მანამდე მისი მოადგილე იყო. დღეს ფოთის 70-ე საოლქოს არჩევნო კომისიის წევრებმა პირველი სხდომა გამართეს. დღევანდელ სხდომაზე მათ საუბრო კომისიების 6-6 წევრი აირჩიეს. დარჩენილ 7 წევრს კი პარტიები წარადგენენ. Საოლქოში ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, კონსერვატიული პარტია, მრეწველები, ეროვნული ფორუმი, თავისუფალი დემოკრატები და რესპუბლიკელები არიან დარეგისტრირებული. დარჩენილი წევრები სწორედ ამ პარტიებიდან აირჩევიან. ფოთში სულ 32 უბანი ფუნქციონირებს. დღეს საოლქო საარჩევნო კომისიამ აირჩია საუბნო საარჩევნო კომისიის 6 წევრი. ხოლო რაც შეეხება პარტიებს 26 აპრილიდან 30 აპრილის ჩათვლით, მათ უნდა წარუდგინონ საოლქო კომისიას თავიანთი კანდიდატურები საუბნო კომისიის წევრობაზე, რის შედეგადაც დაკომპლექტდება უბანი 13-ე კომისიის წევრით. რამდენიმე დღის წინ კოალიცია ქართულმა ოცნებამ საქართველოს 12 ქალაქში მერობის კანდიდატი წარადგინა. უკვე ცნობილია, რომ ფოთში მერის თანამდებობის დასაკავებლად ირეკლი კაკულია იბრძოლებს. ამჟამადის დედაქალაქში იმყოფება. დღეს მასთან ტელეფონითაც დაკავშირება ვერ მოხერხდა. ირეკლი კაკულია ქართული ოცნების ფოთის ორგანიზაციის თავმჯდომარე იყო. სხვა პარტიებს ამ დრომდე მერობის კანდიდატი არ დაუსახელებიათ. რაც შეეხება მაჟორიტარულ ოლქებს, მისი რაოდენობა ქალაქში 5 შეადგენს. მოქალაქეებს ხმის მიცემა ნაბადის, მალთაყვის, კუნძული 1, კუნძული 2 და ცენტრის უბანში მოუწოდა. საოლქოს ინფორმაციით, ამ დრომდე საინიციატივო ჯგუფების მიერ მაჟორიტარობის 3 კანდიდატია დარეგისტრირებული. ოთარ ხარჩელავა ცენტრის უბანში იყრის კენჭს, ლევან სახოკია კუნძული 2-ში, ხოლო ცეზარ წულაია ნაბადის უბანში. წინა საარჩევნო კამპანია ქალაქში ჯერჯერობით არ დაწყებულა. მოსწავლეებს სემინარები უტარდებათ. საგანმანათლებლო რესურს ცენტრისა და ფოთის რაიონული პროკურატურის ერთობლივი პროექტის დეტალები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. საქართველოს პროკურატურის დაფინანსებით ფოთის მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეთხუთმეტე საჯარო სკოლების მეცხრე, მეათე და მეთერთმეტე კლასის მოსწავლეებს სემინარები უტარდებათ. პროექტი ანტინარკოტიკული კამპანიის ფარგლებში ხორციელდება. მოსწავლეები დისკუსიაში ჩაერთვებიან, რომლის სახელწოდება ცივი იარაღის გამოყენება, ქურდული სამყარო. სემინარი დღეს მეთხუთმეტე საჯარო სკოლაში გაიმართა. მას ფოთის რაიონული პროკურატურის პროკურორი გიორგი მიქავა უძღვებოდა. ტრენინგს მთავარი პროკურორიც დაესწრო. ეს არ გახლავთ ერთჯერ აქცია, ეს არის ხანგრძლივი პერიოდი, თითქმის ოქტომბრის თვემდე გაგრძელდება ეს ლექცია სემინარები. აქ მონაწილეობას მიიღებენ როგორც საჯარო სკოლის მოსწავლეები, ასევე პედაგოგები. საკითხი შეეხება ქურდული სამყაროს წევრებს, კანონიერ ქურდებს, ცივი იარაღის დარევას, ცეცხლული იარაღის შენახვას, რომელიც ძალიან აქტიური თემაა და განსაკუთრებით სტატისტიკიდან გამომდინარე ყოველთვის ეგ დანაშაული ახალგაზრდებში უფრო არის გავრცელებული. ასე რომ დანაშაულის პრევენციის, მისი თავიდან ნაცილების მიზნით ეკონიზმები ადრეც ტარდებოდა და საკმაოდ კარგი შედეგი გამოიღო. ორგანიზატორები ამბობენ, რომ პროექტის ფარგლებში სხვადასხვა სპორტული ღონისძიებებიცაა დაგეგმილი. ჩვენ სკოლაში ჩატარდა სემინარი ცივი იარაღთან და ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებით, პროკურატორამ ჩაატარა. ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო იყო აღნიშნული სემინარი, მომეწონა და იმედია დავინტერესდები ამ საკითხებით და უფრო ხმადაც ამ საკითხებში. ორგანიზატორების გადაწყვეტილებით აქტიურ მოსწავლეებს სიგელები გადაეცემათ. კუში კვირაცხოვლობის დღეს ფოთის საკათედრო ტაძრის დღესასწაულის დღე აღინიშნა. საზეიმო წირვის დეტალები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. აღდგომის მომდევნო კვირა ფოთის საკათედრო ტაძრის დღესასწაულის დღედ გამოცხადდა. გუში საზეიმო წირვა ფოთისა და ხობის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე გრიგოლმა სასულიერო პირებთან და სხვადასხვა ქალაქიდან ჩამოსული ეპარქიის მიტროპოლიტებთან ერთად აღასრულა. სპეციალურად ამ დღეს მრევლს საშუალება ჰქონდა ტაძრის შუაგულში განთავსებული გრიგოლ ღვთისმეტყველის წმინდა ნაწილი მოელოცა. საზეიმო წირვას სხვადასხვა ქალაქიდან ჩამოსული სტუმრებიც ესწრებოდნენ. დღევანდელი დღე და ყოველი ასეთი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეები ჩვენ ცხოვრებაში. დღეს არის აღდგომის განახლების დღე, კვირაცხოვლობა. დღეს არის ამ ტაძრის აღდგომის დღე და მისი კურთხევის დღე. დღეს არის ჩვენ იმედის ხელახლა დაბადების და განახლების დღე არის და მე ვუსურებ თითოეულ ადამიანს, რომ იმედი, რწმენა, სიყვარული არასდროს არ მოშლოდეს. და ეს ჩვენ იმედები, ჩვენი შეხედულებები, ჩვენი სურვილები სამომავლო გაგვეძლიერებინა ჩვენი კონკრეტული საქმეებით. ამ შემთხვევაში ჩვენ გავიმართოთ. ქრისტიანები გამარჯვებაზე ორიენტირებული ადამიანები არიან. თელფოს გილოცავ დღევანდელ დღეს, აუყურებ საერთო განწყობა, საერთო ზეიმი არის.
ტაზარი აღერ დავიბრუნეთ ბევრი წვალების შემდეგ, მაგრამ სამაგიეროდ იმსახურებს ეს ტაზარი იმ სილამაზეს, იმ ყურადღებას, რაც მართლა წინაპრებიდან მოგდგარდა, წინაპრების შოუწიროს ღმერთმა. მართალია ჩვენ დრო შეამოქმეთ და კომუნისტებმა ის შეაჩერეს, მაგრამ მადლობა ღმერთს, მაინც გაიმარჯვა ჭეშმარიტებამ და სამართალმა. დღეს უდიდესი დღესასწაულია, ფაქტიურად დღეს არის აღდგომის სწორი დღესასწაული. დღევანდელ დღეს მთელ საქართველოს უსურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, საქართველოს გამწყინებას და საქართველოში მცხოვრებ ყველა მოქალაქეს უდიდეს სიხარულს, ბედნიერებას და ჯანმრთელობას. ფოთის აღდგომის საკათედრო ტაძარი შარშან აღდგომის მომდევნო კვირას, 12 მაისს, უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე მაკურთხა და ტაძრის ისტორია დაიწყო. უქმე დღეს ფოთს გერმანელი მხატვარ ანიმატორი სტუმრობდა. საქართველოს კულტურის სამინისტროსა და გერმანიის ერთობლივი პროექტი ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ფოთ საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები და გერმანელი მხატვარ ანიმატორი არტურ კლოსე სტუმრობდა. პროექტი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება და მიზნად რეგიონებში ანიმაციური სტუდიების განვითარებას ისახავს. გერმანელმა ანიმატორმა ოტია ჯაიანის სახელობის სამხატვრო სკოლის მოსწავლეებს ანიმაციური ფილმის შექმნის სხვადასხვა ტექნოლოგიასთან დაკავშირებით მასტერკლასი ჩაუტარა. მანამ კი ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებთან და სკოლის ადმინისტრაციასთან ერთად სკოლა დაათვალიერა და ნამუშევრებს გაეცნო. პროექტი საქართველოს 4 ქალაქში, გორში, თელავში, ზუგდიდსა და ფოთში ხორციელდება. მისი დასრულების შემდეგ 4-ვე რეგიონის სამხატვრო სკოლას ანიმაციის შესაქმნელად საჭირო ძვირადღირებული ტექნიკა გადაეცემა. Сегодня последний мастер-класс, и это сам главный цель – посмотреть, как или детям понравится со мной работать вместе или нет. И это как бы первый шаг для совместной работы между дружбой на уровне искусства и молодежи, между Германией и вашей страной. Я надеюсь, что будем это все продолжать, чтобы тоже было так, как с другими странами, развивалось, что потом молодежь из Грузии полетит в Германию, немцы полетят к вам сделать. ყველაზე საინტერესოა ჩვენ გვინდა რომ ამ ბავშვებმა ეს ხელოვნების ანუ ეს სპეციალობის ეს დარგი სერიოზულად მიიღონ. მათ გამოგვიგზავნეს პლანშეტები, ვინაიდან რაღაცა ტექნიკური პრობლემა იყო, უახლოეს მომავალში ჩამოგვივა ეს აპარატურა და გადავცემთ ამ ბავშვებს, რაც ფიქრობთ რომ სახალისოა და ჭირდებათ მოწაუცილებლად. გამორჩეული ნიჭის მქონე მოსწავლეები კი ფრანკფურტში გაემგზავრებიან, სადაც ისინი გერმანელ თანატოლებთან ერთად ანიმაციური ფილმების შექმნის ტექნოლოგიებს დაეუფლებიან. კუშინ მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრში ნიკო გომელაურის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. უფრო უცლად ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყვით. მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედებითი ცენტრის ორგანიზებით პოეტ ნიკო გომელაურის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. მასში მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედებითი ცენტრის მოსწავლეები მონაწილეობდნენ. მათ ნიკო გომელაურის შემოქმედებიდან ლექსები წაიკითხეს. საღამოს ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ეკაბესელია და კულტურის მინისტრის მოადგილე ესწრებოდნენ. ნიკო გომელაური რომ იყო უნიჭიერესი და ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელიც დარჩა და დარჩება ძალიან დიდხანს ახალგაზრდაობაში და შესაძლოა ყველა თაობისთვის იყოს. მართლაც განსაკუთრებული ემოცია და ნიჭიერება ამისგან გადმოსული, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ძალიან ნიჭიერები არიან ჩვენი ბავშვები ფოთში. რომელთაც ასე უყვართ პოეზია, ხელოვნება, უყვართ ნიკო გომელაური და მასთან ერთად უყვართ ის, რაც არის ძალიან ღირებული, მარადიული და ფასეული. როგორც მოგეხსენებათ, ნიკო გომელაური ჩვენი ეპოქის თანამედროვე ეპოქის პოეტია. ის განსაკუთრებულად უყვარს ახალგაზრდებს. სწორედ მათი დაკვეთით, მათი მოთხოვნით, მოსწავლე ახალგაზრდების შემოქმედებით ცენტრმა, მათივე მოსწავლეების მონაწილეობით ჩაატარა ნიკო გომელაურის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო, რომელსაც ჰქვია ნიკოს 50 წუთი მეფესთან. საღამო 50 წუთს გაგრძელდა. ქალაქის საბავშვო ბიბლიოთეკაში ღონისძიება გაიმართა. მაყურებლის წინაშე ფოთის წმინდა ნიკოლოზის სახელობის სკოლის მოსწავლეები წარსდგნენ. ნიკო ნიკოლაძის სახელობის ნომერ 1 საბავშვო ბიბლიოთეკაში დღეს საქართველოს ბიბლიოთეკების კვირეულისადმი მიძღვნილი ღონისძიება ჩატარდა. ჩემი ბიბლიოთეკა ჩემი სიამაყეა, ეს ღონისძიების მთავარი დევიზი იყო. მაყურებლის წინაშე ფოთის წმინდა ნიკოლოზის სახელობის სკოლის მე-7 კლასის მოსწავლეები წარსდგნენ. მე მინდა ვთქვა, რომ ეგნის კულტურის ამაღლება ბავშვობიდან და ყმობიდან იწყება.
მოსწავლეობის ასაკიდან თუ არ მივაჩვიეთ კითხვა, შემდეგ წიგნიერი ვერ გახდება საზოგადოება. ჩვენ ჯერ წავიკითხეთ მირსი მინგოპულოს მექალაქიდან შენ ქალაქისკენ, შემდეგ გავითავისეთ ეს მოთხრობა, დავწერეთ სცენარი და გადავინაწილეთ როლები და წარმოვადგინეთ დღეს. კვირეული საქართველოს ბიბლიოთეკების კვირეულის ადმინისტრული ღონისძიებები ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. Და ბოლოს სპორტი, ფოთელი მოჭადრაკეები დედაქალაქში ტურნირზე იმყოფებიან და საკმაოდ წარმატებულადაც ასპარეზობენ. უკმე დღეს კი ფოთის საჭადრაკო სკოლაში ერთდროული თამაშის სეანსი შედგა. ფოთის ნანა ალექსანდრიას სახელობის საჭადრაკო სკოლის ორმა მოსწავლემ ანი ჭანტორიამ და მარიამ დოლიძემ ერთდროულ თამაშის სეანსში მიიღეს მონაწილეობა. ისინი სკოლის რამდენიმე ნორჩ მოჭადრაკეს ერთდროულად ეთამაშებოდნენ. სეანსში 20-მდე დამწყები სპორტსმენი ჩაერთო. საჭადრაკო სკოლაში ამბობენ, რომ ტურნირის მიზანი სხვადასხვა რესპუბლიკური ჩემპიონატისათვის ნორჩი მოჭადრაკეების მომზადებაა. მსგავსი საქალაქო ღონისძიებები, რომელიც დღეს ფოთში ტარდება, გაიმართება მთელი მაისისთვის განმავლობაში. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს 3-4 მაისს მწვრთა გუნდური ტურნირი, სკოლის მწვრთა გუნდური ტურნირი, 10-11 მაისს დაგეგმილი გვაქვს ასევე საოჯახო ტურნირი, სადაც რომელსაც ჩვენ ტრადიციულად ვატარებთ ყოველ წელს, სადაც მონაწილეობას იღებს როგორც ბავშვები, ასევე მშობლები. 26 მაისად მიძღვნილი საქალაქო ტურნირები და შეიძლება ითქვას, რომ მთელი მაისის თვე სხვადასხვა ღონისძიებებს უმასპინძლებს ჩვენი საჭადრაკო სკოლა. მეორე ზოტარებ ტურნირს საკმაოდ 7 წელს ასაკში ძლიერი ბავშვებიან, თუმცა ცოტა მიჭირს თავის გართობა, მაგრამ იმედია ასე ტურნირები კიდე ჩატარდება და მოხარული ვიქნები კიდე წამიღო მონაწილეობას. ფოთელი 4 მოჭადრაკე კი თბილისში მიმდინარე ექს მსოფლიო ჩემპიონის ტიგრან პეტროსიანის ხსოვნისადმი მიძღვნილ მემორიალში იღებს მონაწილეობას. იგი 8 და 10 წლამდე ჭაბუკთა და გოგონათა შორის მიმდინარეობს. ნია დანელიას, ელენე წოწონავას, ლიზი კაკალიასა და აკაკი ყარიჩევას საკმაოდ კარგი შედეგი აქვთ და ლიდერთა შორის არიან. ტურნირი ხვალ დაიხურება. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.